ჩვენ გვინდა საზოგადოების წარმომადგენლები, მედიის წარმომადგენლები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები შევახვედროთ ნინო ბურჯანაძეს და რა თქმა უნდა შეხვედრის თემაა მისი ვიზიტები რუსეთსა და ევროპაში, აგრეთვე დაგეგმილი მოსალოდნელი ვიზიტი ამერიკაში. განსაკუთრებით მაინტერესებს არაფერი ჩვენთან ნათქმულა ბრუსელში ვის შეხვდა, რა საკეთებდა და რა ჩამოგვიტანა. ვიცი რა საზოგადოებაში არსებული ძალიან დიდი ინტერესი ჩემი რუსეთში ვიზიტთან დაკავშირებით. მე მზათა ვარ შევხვდე საზოგადოების ყველა ჯგუფს, ვისაც ამის სურვილი ექნება. დავაფიქსირო ის, რომ მე მზათა ვარ შევხვდე ყველა იმ ადამიანს, თუნდაც ყველაზე კრიტიკულად განწყობილს, რომელსაც ამის სურვილი ექნება და დავუდასტურო ის, რომ სწორედ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თაობების ინტერესებიდან გამომდინარე ვაკეთებ ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც გადამიდგამს დღემდე და რომელსაც აწი გადავდგა. მივეც ინტერვიუ მაესტრო და ჩემი გამოსვლის შემდეგ, როდესაც სადაც დაღუპულთა დედები იყვია ნებისმიერ ადგილზე მივიდა, მათ ვესაუბრო, რომ ამ ადამიანების უბედურება გამოეყენებინათ და